Brussels პოლიტიკური გადაწყვეტილების პარალელურად გუბას სანიკიძე ამბობს რომ საქართველოს მოსახლეობა სტატუსი არ ეკუთვნის მისიეს გზავნილი ქვეყნის ევროპული მომავლის საზიანოდ უკვე შეფასდა მართველ გუნდში. Ქართული ოცნების ლიდერები აცხადებენ რომ სანიკიძის განცხადება იმ კამპანიის ნაწილია რომელიც ოპოზიციის წარმომადგენლებმა დაგეგმეს და რომლის მიზანიც სტატუსზე უარის შემთხვევაში ქვეყანაში სამოქალაქო არეულობის დაწყება. Არის შეკითხვა გვეკუთვნის თუ არა სტატუსი, ხო, ძალიან მარტივად. Მე მაქვს ძალიან მარტივად და ძალიან ჩამოყალიბებული. საქართველოს მოსახლეობას არ ეკუთვნის. ქართველებს ეკუთვნის. Აი, მაგ სტატუსის მიღების დროს რა კონდენციაში ვიქნებით? Ჩვენ მოსახლეობა ვიქნებით თუ არ ვიქნებით? Აი, ეს ცოტა სხვა თემაა. Ჩვენ გვეძალიძა ნახვარია სხვადასხვა თემას, რომ ოპოზიციას აქვს ერთადერთი მიზანი, როგორმე არ მიიღოს ქვეყანამ კანდიდატის სტატუსი და მისთვის ყველაფერს აგეთებენ. Პერიოდულად წამოცდენებიც აქვთ ხოლმე, საგულდაგულოდ ცდილობენ დამალონ ეს ყველაფერი, მაგრამ პერიოდულად აქვთ წამოცდენები იმასთან დაკავშირებით, რომ რეალურად არ სურთ კანდიდატის სტატუსი ჩვენ ქვეყნისთვის. Რა თქმა უნდა, გუბა სანიკიძის ეს განცხადებაც ორიგი წამოცდენაა, რომელიც ამ თემას უკავშირდება. Რეალურად ეს არის სინამდვილე, ხო, რაც საზოგადოება მუნდა შეაფასოს ოპოზიციას არ სურს კანდიდატის სტატუსი ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ ამისათვის საბოლოო ჯამში დარწმუნებული ვართ რომ ჩვენი ძალისხმევა დაფასდება და საბოლოო ჯამში დეკემბერში ჩვენ მივიღებთ კანდიდატის სტატუსი ხელს უშლიან საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესს კანდიდატის სტატუსის მიღების პროცესს იმიტომ რომ ამაზე კიდევ ერთხელ გავიმეორებ გეგმები აქვს დაწყობილი და გეგმაში თუ სტატუსი მიიღო მათ ცვლილებების შეტანა მოუწევთ. შესაბამისად, ამიტომ არიან მოწყენილები ბოლო დღეების განმავლობაში, როდესაც სტატუსთან დაკავშირებით მოლოდინები პოზიტიური გაიზარდა და ყველას უხარია წინს მარტო ოპოზიციის წარმომადგენლებს და პარადოქსია, ადამიანები ევროპელობენ, ვითომ დეკლარირებენ ვითომ ევროპულს, ვითომ დასავლურს და ამ დროს გონება ებინდებათ ნერვიულობისგან, როდესაც სტატუსთან დაკავშირებით პოზიტიური მოლოდინები ღრმავდება ხოლმე. ამ საერთო ინტერესში, მათ ინტერესში არ შედის კანდიდატის სტატუსი, იმიტომ რომ რევოლუციური გეგმები ჩაეფუშებათ.